ბუმ! ესე იგი შენ გინდა დაიყენო უზარმაზარი ბიცეპსები? ვაიმე ბიცეპსი, მინდა ბიცეპსი. გამომყევი დარბაზში და მე გაჩვენებ როგორ. ყველა კუნთს გააჩნია თავისი ფუნქცია და ბიცეპსის კუნთის ფუნქცია არის არა, შეიკერის შენჯღრება არა. ეს არის ხელის მოხრა ან უბრალოდ ხელის გადატრიალება. ხელის გადატრიალება არც ისე ეფექტური ვარჯიშია, მაგრამ ნებისმიერი ხელის მოხრა ავარჯიშებს ბიცეპსს. პირველი ვარჯიში და პირადად ჩემი უსაყვარლესი ვარჯიში ეს არის რა თქმა უნდა ტურნიკი. დავეკიდებით აი ესე შემოbrunებული ხელებით ტურნიკზე და ვიწევით ბოლომდე, აუცილებლად ბოლომდე. ეს ვარჯიში არა მარტო ბიცეპსს დაბომბავს, არამედ ზურგსაც ძალიან მაგრად გაგივითარებთ და არის ერთ-ერთი საუკეთესო საბაზისო ვარჯიში. შემდეგი ბიცეპსის ვარჯიშიც სრულდება საკუთარი სხეულის წონით. შეგვიძლია ეს ვარჯიში გავაკეთოთ ნებისმიერ ძელზე, თუნდაც პარკში, თუნდაც დარბაზში. უბრალოდ ფეხები უნდა გავშალოთ ბოლომდე და ავიწიოთ ბოლომდე, ძელზე ნიკაპის აცილებით. ბაზის პირობებში შეგიძლიათ ისარგებლოთ ეგრეთ წოდებული სმიტის ტრენაჟორით, შეგიძლიათ სიმაღლეები არეგულიროთ, როგორც თქვენ გაგიხარდებათ. შემდეგი ვარჯიში არის ბიცეპსის იზოლირებული ვარჯიში შტანგით და გვახსოვდეს, რომ ამ ვარჯიშს არ უყვარს დიდი წონები, ამ ვარჯიშს უყვარს უფრო კაცრად და სწორად შესრულებული ფორმა. ხელი აუცილებლად მოვხაროთ ბოლომდე, მაგრამ ბოლომდე არ გავშალოთ. ხელი მოხარეთ ბოლომდე, მაგრამ თითქმის ბოლომდე გაშალოთ. შემდეგი მოძრაობის შესრულება შეგვიძლია თითო ხელით ან ორივე ხელით. როგორც შტანგით, ისე ვასრულებთ ამ ვარჯიშსაც. იდაყვის მინიმალური მოძრაობით და ხელი იხრება ბოლომდე, მაგრამ არ იშლება ბოლომდე. დაიმახსოვრეთ, ამ ვარჯიშს არ უყვარს დიდი წონები. აიღეთ ადეკვატური წონა. ბოლოს კიდევ ერთი ვარჯიში, რომლის გარეშეც ბიცეპსის დღე არ არის. ეგრეთ წოდებული ჩაქუჩების ვარჯიში, რომელიც არა მარტო ბიცეპსის ორივე თავს ავარჯიშებს, არამედ წინა მხარსაც ავარჯიშებს. იგივეა დაახლოებით, რაც უბრალოდ ბიცეპსის ხელის მოხრა განტელებით. ხელები გვაქვს უბრალოდ გადმოტრიალებული, როგორც ხედავთ ვიდეოში, და უბრალოდ მოვხრით და გავშლით. მოვხრით და გავშლით. ხო და სულ ეს იყო ბიცეპსი, მეგობრებო. დაიმახსოვრეთ, ბიცეპსის უმთავრესი ფუნქცია ხელის მოხრა, всё მეტი არაფერი. ანუ ხელის მოხრა დიდი წინააღმდეგობით, დიდი დატვირთვით. მორჩა. მე უბრალოდ წარმოგიდგინეთ ერთ-ერთი საუკეთესო ვარჯიშები ბიცეპსისთვის. დანარჩენი უკვე თქვენით განსაჯეთ. გინდ რეზინით გააკეთეთ, გინდ ჰანტელით, გინდ შტანგით, რითიც გენებოთ. აუცილებლად გამოყევით გვერდს, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და შემდეგი პოსტი, შემდეგი ვიდეო იქნება ისეთ კუნთზე, რომლის გარეშეც ვერასდროს ვერ გექნებათ დიდი ხელები. აუცილებლად გამოყევით, შემდეგი ვიდეო იქნება ტრიცეპსზე. ბუმ!